საქართველოში მთელი მსოფლიოს მსგავსად ბავშვთა დაცვის დღე აღინიშნება. თარიღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ყველა ქალაქში გაიმართა, გამონაკლისიაც ბათუმი იყო. პატარებს ბოტანიკურ ბაღში უმასპინძლეს, აქ სადღესასწაულო განწყობა ბავშვებს თოჯინების თეატრის მსახიობებმა სპექტაკლითა და გასართობი პროგრამებით შეუქმნეს. პატარებმა ყვავილებიც დარგეს და ტკბილეულიც დააგემოვნეს. ასე მიულოცეს ბათუმის ბოტანიკურ ბაღში მისულ პატარებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე თოჯინების თეატრის დასის წევრებმა. ათამდე მსახიობმა ბავშვებისათვის სპექტაკლი უსამართლო ლომი წარმოადგინა. აქ დავასწარი ძალიან მაგარს ღონისძიება. მე ვურებ ახლა ღონისძიებას. მესამე წელია ხორციელდება ეს პროექტი ბოტანიკურ ბაღთან ერთად ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. არის ძალიან საინტერესო, თქვენ ნახეთ, რომ ჩატარდა ძალიან საინტერესო პრემიერა, უსამართლო ლომი, რომელიც ბავშვებს ძალიან მოწონთა, ძალიან საინტერესოა. ამასთანავე ჩატარდა ჯამბაზთან ერთად თამაშობები, სხვადასხვა აქტივობები, ვიქტორინები, რომელშიც გამოვლინდა გამარჯვებულები, დაჯილდოვდნენ ეს ბავშვები. ბოტანიკურ ბაღში მისულმა პატარებმა მათი თანატოლების მიერ შექმნილი ხელნაკეთი ნივთები და ასამდე სხვადასხვა თემატიკაზე შექმნილი ნახატებიც დაათვალიერეს. დღეს არის ბავშვთა დღე და ბავშვთა დღეზე მოვაწყეთ გამოფენა. მე მაქვს აქ ამ გამოფენაზე ორი ნახატი. ძალიან მიხარია ეს დღე და წარმოადგინე ჩემი ორი ნახატი. მე მაქვს ზეიმო განწყობა, ხატა მაქვს მინიმუმ 2 წელი და ძალიან მიხარია ეს დღე და ეს დღე არის ბავშვთა დაცვის დღე და ანუ ჩვენი დღე. 1 ივნისისადმი მიძღვნილი ღონისძიებები ბათუმის ბოტანიკურ ბაღში ამით არ დასრულებულა. პატარა სტუმრებს ბაღის ადმინისტრაციის ორგანიზებით ტერიტორიაზე მცენარეების დარგვის შესაძლებლობაც მიეცათ. ამ ღონისძიებების მიზანია ბავშვებში გაზარდოს ბაღის ცნობადობა, ბუნების პროპაგანდა და ყველა ჩვენთაგან ის მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ბავშვი მოზარდი დაუახლოვოთ ბუნებას. დღის ბოლოს ორგანიზატორები ბავშვებს უფასო ნაყინით გაუმასპინძლდნენ.